საქართველოში ყველა სტუდენტს აქვს შესაძლებლობა უფასოდ ისწავლოს საზღვარგარეთ. ჩვენ 52 უნივერსიტეტთან თანამშრომლობთ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, სადაც სეუ სტუდენტები განსაკუთრებული შეთავაზებებით სარგებლობენ. სეუში ფუნქციონირებს საერთაშორისო ურთიერთობების სამსახური, რომელიც ეხმარება სტუდენტებს შესაბამისი სასწავლო პროგრამის მოძიებაში საზღვარგარეთ და ასევე დოკუმენტაციის მომზადებაში. საზღვარგარეთ სწავლის გაგრძელების გარდა სეუ ყველა სტუდენტს აძლევს შესაძლებლობას ქვეყნიდან გაუსრულად მიიღოს საერთაშორისო გამოცდილება. Ამისათვის სეუში მრავალი საერთაშორისო პროექტი ფუნქციონირებს, რომელიც უცხოელი დონორებისგან ფინანსდება და ყველა სტუდენტს აქვს შესაძლებლობა ამ პროექტში ჩართვის. Პერიოდულად ტარდება ზაფხულისა და ზამთრის სკოლები, ვორკშოპები, ტრენინგები ჩვენი უცხოელი კოლეგების მონაწილეობით. სეუს გაცვლითი პროგრამის ფარგლებში ვიმყოფებოდი ლატვიაში, კერძოდ ტურიბას უნივერსიტეტში, ჟურნალისტიკის პროგრამით. ყოველთვის მინდოდა, რომ გაცვლითი პროგრამის წასულიყავი საზღვარგარეთ სასწავლებლად და ჩემმა უნივერსიტეტმა მეორე კურსზევე მომცა იმის შესაძლებლობა, რომ წასულიყავი სასწავლებლად, სადაც მივიღე არამხოლოდ ფორმალური განათლება, არამედ არაფორმალური განათლება. ევროპისა და აზიის მასშტაბით გავიჩინე ძალიან ბევრი მეგობარი, გავეცანი მათ კულტურებს, არამხოლოდ ლატვიის კულტურას, არამედ გავეცანი სხვადასხვა ქვეყნების კულტურებს იმ ინტერნაციონალურ გარემოში, რომელ გარემოშიც ჩვენ ცხოვრობდით. ტურიბას უნივერსიტეტში არამხოლოდ აუდიტორიაში მიმდინარეობდა ლექციები, არამედ გავდიოდით ტყეში, ეზოში და ლექტორები იკვიტარებდნენ ლექციებს, რაც ძალიან საინტერესო იყო და ახალი გამოცდილება იყო ჩემთვის. ჩემი ძალიან დიდი და გულწრფელი რჩევა იქნება, რომ მიიღოთ გაცვლითი პროგრამაში მონაწილეობა, რადგან ეს გაცვლითი პროგრამა არ იყო მხოლოდ ის განათლება, რომელიც იმ უნივერსიტეტმა მომცა, რომელ უნივერსიტეტშიც ვიყავი. არამედ იყო ძალიან ბევრი კულტურის შეცნობა, იყო ძალიან კარგი ადამიანების გაცნობა, იყო ძალიან ბევრი დადებითი ემოცია, რომელიც დღემდე შემომჩა და ყოველთვის, როდესაც რუკაზე აღმოვაჩენ ლატვიას, ყოველთვის ის ემოცია მიხდება, რომელი ემოციებიც იქ მქონდა. მეოთხე კურსის ბოლოს მომცა შესაძლებლობა სასწავლებლად წავსულიყავი პორტუგალიაში, ბრაგანსას პოლიტექნიკურ ინსტიტუტში, მენეჯმენტის მიმართულებით. ბრაგანსას ინსტიტუტში სწავლა მომეწია მაგისტრებთან. იქიდან გამომდინარეობს სწავლის გაგრძელებას ვაპირებდი სამაგისტრო პროგრამაზე, ეს ჩემთვის ძალიან დიდი გამოცდილება იყო, რადგან კვლევებში ვიღებდი მონაწილეობას. გამოცდილების კუთხით მინდა აღნიშნო, რომ ურთიერთობა მომეწია სამი კონტინენტის სხვადასხვა ქვეყნის სტუდენტთან. ლექციებს ვკითხარებდნენ როგორც ადგილობრივი, ასევე მოწვეული ლექტორები, რომელთაც განათლება ჰქონდათ მიღებული როგორც ბრიტანეთში, ევროპაში, ასევე ამერიკის წამყვან უნივერსიტეტებში. როგორც მენეჯმენტის სტუდენტმა ვისწავლეს სტრესთან გამკლავება და მართვა საკუთარი თავის და ასევე ჩემ გარშემო ყოფების. ჩემი აზრით, ყველა ადამიანმა გარკვეული პერიოდით უნდა იცხოვროს უცხოეთში, განსაკუთრებით სტუდენტებმა. მინდა დავასრულოთ ჩემი საუბარი დიდი ილია სიტყვებით: ჩვენ ქვეყანას უცხოური გამოცდილება, მეცნიერება და განათლება ჭირდება. ეს უნდა იყოს მისი ტოპ იარაღი. სეუ მომცა შესაძლებლობა გაცვლითი პროგრამის ფარგლებში, მე სწავლა ლატვიაში, ტურიბას უნივერსიტეტში. ლექციებს მიკითხავდნენ ლექტორები ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან და სწორედ მათი დახმარებით მივიღე ევროპული განათლება, რომელიც დღემდე მეხმარება როგორც პიროვნულ, ასევე კარიერულ განვითარებაში. ყველა სტუდენტს ვურჩევ, მიიღოს მონაწილეობა სეუს გაცვლითი პროგრამაში, წავიდნენ სხვადასხვა ქვეყნებში, შეიძინონ მეგობრები და ჰქონდეთ დაუვიწყარი სტუდენტური დღეები.